Leona Bakuridze. Tkuen khartm kuleli Putinis mkhares, ase utkhra Levan Khabeishulma saapelatsio sasamartlos kolegias, romulmats ar daakmaqopila antikorruptsiuli mozdraobis shuamdgomloba. Mozdraoba, romelsats uchamamatsashvili tsilis tsamebas edaveba, itkhovda sasamartlos Ukrainis khelisuflebis gadatsqoteleba gaetvalisinebina, romelmats Ivanishvilis Deidashvili sanktsirebulta siashi sheiqvana. Natsionaluri mozdraobis tsevri darbazidan mandaturebma gaiqvanes. Gagaxsenebt manamde sakhalako sasamartlos mosamartlem mamatsashvilis sarchi ნაწილობრივ დააკმაყოფილა და ორგანიზაციას 15000 ლარი დააკის რა მორალური ზიანის ანაზღაურებისთვის. რა მოხდა დღევანდელ სააპელაციო სასამართლოს ხდომაზე მარიამ ჩანტლაძისგან გავიგებთ მარიამ გისმენთ. Diah Pizina Ivanishulis Deidashulis, Ucha Mamatsashulis, the anti-corruptsiuli Mozdraobis, Sasamartlo Procesi, Kritzel Debat Pelisi Saapelatsio, Sasamartloshi, Tres Mosamartletak Olegiam, Ardaakmaqopila, anti-corruptsiuli Mozdraobis, Shuamdgomloba, Romlis Mikhedvitats, Surdat Organizatsias, Rom, Mkhedolobashi Miego, Saapelatsio, Sasamartlos, Ukrainis Mtavrobis, Dokumentatsia, Romelis Natlat Dadasturebda, Imas, Rom, Ucha Mamatsashvili, Aris Kavleniani, Sajaro Piri, და იგი არის სანქცირებულთა სიაში სწორედ ოფიციალური კიევის მხრიდან, თუმცა დღეს მოსამართლეებმა მიიღეს მსგავსი გადაწყვეტილება და სასამართლოს დარბაზშივე გააპროტესტა ლევან ხაბეიშვილმა, ანტიკორუფციული მოძრაობის ერთ-ერთმა დამფუძნებელმა. ეს გადაწყვეტილება სწორედ მისი შეძახილების და რეპლიკების გამო მანდატურებმა იგი გააძევეს სასამართლოს ხდომათა დარბაზიდან. ანტიკორუფციული მოძრაობის წევრები კი ერთხმად აცხადებენ, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები არის სწორედ ოლიგარქიული კლანის და ოლიგარქიული რეჟიმის ნათელი დადასტურება და ამ ქვეყანაში სააპელაციო სასამართლოც და ყველა ინსტანციის სასამართლო მუშაობს მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის დაკვეთით და ნაცვლად იმისა, რომ კორუმპირებული ჩინოვნიკები ამხილოს ხელისუფლებამ, ისინი სწორედ ამ მიმართულებით და ამის საწინააღმდეგოდ მოქმედებენ. Sasamartlo მიმდევარ აღურია შუამდგომლობას და მიაჩნია რომ შუამდგომლობები არ უნდა დაკმაყოფილდეს არც ერთი მხარის. Თქვენ ქართლის ხალხსა და რუსებს შორის. ერთი წამ დამოკიდებულია რუსების მხარეში. Sasamartlo პრეზიდენტის ზელენსკის სამხედრო აგონია ეს ხალხი მოწოდება რეპუტაციის კონე ადამიანის ადამიანს უსმენ და უსმენ პუტინის პუტინის ხელის ბიჭს. არა, გავდივარ თქვენ გარეშე უბრალოდ მამაცაშვილი არა კერძო ბიზნესმენი, არამედ არის საჯარო პირი. კონკრეტულად ზელენსკის ხელმოწერით არსებობს სასანქციო პაკეტი, სადაც დადასტურებულად ითქვა, რომ ის არის ფინანსური დონორი ტერორისტული სახელმწიფოსი და სწორედ ამიტომ უხდა მისი სანქცირება და სწორედ ეს უნდა მიეღო მხედველობაში სასამართლო კოლეგიას. ეს არ გააკეთა ვინაიდან. ეს შენობა ნაგებობა არის ბიძინა ივანიშვილის, ეს არ არის სასამართლო. დღეს სააპელაციო სასამართლო მოსამართლეთა კოლეგიამ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ისინი არიან ოლიგარქიული კლანის მსახურებაში და მორჩილებაში. მომართულები არიან მდევნონ არასამთავრობო ორგანიზაციები, შეგვავიწრონ, დაგვადონ ფინანსური სანქციები, დევნონ პოლიტიკური ოპონენტები, ჟურნალისტები, მედია მენეჯერები და ამით დაამყარონ ქვეყანაში ავტორიტარული მმართველობა, სადაც იქნება მხოლოდ ერთი ხმა. Anti-corruptsiuli mozdraoba ithos, rom gaukhmdes pirveli instantsiis gadatsqvetileba, romlis mikhedvitats mat daekisrat 15000 laris odenobis tankhis gadakhta. Anti-corruptsiuli mozdraobis tsevrebi amboben, rom pirveli instantsiis gadatsqvetileba aris politikurad motivirebuli. Akhla saapelatsio sasamartlom unda imsjelos gadatsqvetilebaze, tu ras miigebs saapelatsio sasamartlo gadatsqvetilebas da rogor ganvitardeba sva protsesebi amas შემდგომ ვიხილავთ. მარიამ მადლობა. მარიამ ჩანტლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მოუწევს თუ არა ქართულ